მოკლედ, მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ გაიხადოთ ლაიკი, გამოწეროთ არხი და დატოვოთ კომენტარები, რათა ჩვენი პროექტი კიდევ უფრო განვითარდეს და საინტერესო ვიდეოები შევქმნათ. გამარჯობა ყველას! დღეს მინდა ვისაუბრო ილია ტოპურიას მდგომარეობაზე UFC-ში და მის უკანასკნელ გადაწყვეტილებებზე. ბევრს შეიძლება ეს არ მოეწონოს, მაგრამ ჩემი აზრით ილია გამოიყენებს ოჯახთან დაკავშირებულ პრობლემებს, როგორც მიზეზს, რომ დრო მიეცეს და UFC-ს სხვა ორთაბრძოლები მოაწყოს. რატომ ვფიქრობ ასე? ძალიან მარტივია. ეს იდეალური საშუალებაა ყურადღება სხვა თემებზე გადაიტანოს. თუ ტოპურია არ გამოაცხადებდა ასეთ გაუქოვნობას, ძალიან რთული იქნებოდა მას პედი პიმბლეტთან ან ჯასტინ გეიჯისთან ბრძოლისთვის მოერგო. UFC-ს მოუწევდა იძულებით. მიეცა ილია შესაძლებლობა დროებით არ იბრძოლოს, რაც არმან ცარუკიანისთვის ბრძოლას უფრო რთულს გახდიდა. ჩემი ვარაუდით, ილია არც მარტში, არც აპრილში დაბრუნდება. სავარაუდოდ მისი დაბრუნება შესაძლოა მოხდეს წლის მეორე ნახევარში ან წლის ბოლოს. მან გადაწყვიტა დროებით გაუშვას შეტევა პედი პიმბლეტის წინააღმდეგ და ამავდროულად UFC-ს დაუტოვოს დრო მომზადებისთვის. ასევე სავარაუდოა, რომ ილია ტოპურია არ დაიცავს 55 კილოგრამ წონით კატეგორიაში საკუთარი პოზიციას და შეიძლება გადაწყვიტოს წინ წამოსვლა 70 კილოგრამში, დამატებითი ორთაბრძოლების გარეშე. UFC-სთან ურთიერთობაში ის განაგრძობს დროს დაკავებას, რაც საშუალებას მისცემს მშვიდად დაგეგმოს მომავალი ბრძოლები. ამრიგად, ტოპურია იყენებს ოჯახთან დაკავშირებულ პრობლემებს, როგორც მიზეზს, რომ დრო მოიგოს და საკუთარი კარიერისთვის საუკეთესო მომენტი შეარჩიოს. ეს გეგმა საშუალებას აძლევს მას თავიდან აიცილოს რთული ბრძოლები ახლანდელ ეტაპზე და გააგრძელოს მომზადება მომავალი გამოწვევებისთვის. გრძელვადიან პერსპექტივაში, ილია ტოპურია გეგმავს არამხოლოდ დროებით მოიცილოს ბრძოლები, არამედ მიზნად ისახავს წინსვლას 70 კილოგრამ წონით კატეგორიაში. ეს მისთვის სტრატეგიული გადაწყვეტილებაა. ახლა შესაძლოა არ დაიცვას 70 კილოგრამ კატეგორიაში პოზიცია და მთელი ყურადღება მიმართოს მომავალი გამოწვევებისკენ. UFC-სთვის ეს სიტუაცია მოსახერხებელია. მათ აქვს დრო ორგანიზება გაუკეთონ სხვა ორთაბრძოლებს, ხოლო მაყურებელიც დაინტერესებული რჩება. პედი პიმბლეტის და ჯასტინ გეიჯის შესაძლო ორთაბრძოლებს თუ შევხედავთ, ჩანს, რომ ტოპურიის გადაწყვეტილება შესვენების შესახებ აძლევს მათ საშუალებას კარგად მოემზადონ. არმან ცარუკიანისთვისაც ეს პერიოდია მომზადების და საკუთარი შესაძლებლობების ჩვენების. ტოპურია ოჯახის საკითხების გამო არ იქნება აქტიური სასამართლო პროცესებში, მისი ადვოკატი ეძღვნება ყველაფერს, რაც აუცილებელია. ეს აჩვენებს, რამდენად სტრატეგიულად მოემზადა მომავალი ორთაბრძოლებისთვის, მსგავსად როგორც ხაბიბ ნურმაგომედოვი იყენებდა სწორ მომენტებს კარიერის მანძილზე. ეს პერიოდი ტოპურიისთვის წარმოადგენს დამალულ მიწის სამუშაოს. დრო, რომელიც მან იყენებს მომავლისთვის, ხოლო UFC მიიღებს გადაწყვეტილებებს დროებითი ჩემპიონატის შესახებ. შესაძლოა ჯასტინ გეიჯი მიიღოს დროებითი ტიტული, ხოლო ტოპურია დაბრუნებისას შეძლებს ბრძოლას რეალურ ტიტულზე, ამ პირდაპირ 70 კილოგრამ კატეგორიაში. სტრატეგიული შესვენება აჩვენებს, რომ ტოპურია არ მოქმედებს იმპულსურად. მისი მიზანია მაქსიმალურად მომზადებული დაბრუნება, რაც საშუალებას მისცემს გააძლიეროს პოზიცია 70 კილოგრამ კატეგორიაში და დაიწყოს ბრძოლის სერია, რომელიც უზრუნველყოფს პროფესიულ ზრდას. დაბრუნება სავარაუდოდ მოხდება წლის მეორე ნახევარში, რაც საშუალებას აძლევს UFC-ს და სხვა მოთამაშეებს გადააფოსონ მდგომარეობა და ორგანიზება გაუკეთონ მიმდინარე ტიტულების სერიას. ამ პერიოდში ტოპურია აძლევს საკუთარ თავს საშუალებას დროებით აწოცლოს ინტერესები მაყურებელში, შექმნას ჰაერში მიმოფანტული ხმები, რაც კიდევ უფრო აძლიერებს მის პერსონაჟზე ყურადღებას. ამავდროულად ის გეგმავს ქმედებებს მომავალი 70 კილოგრამ კატეგორიისთვის, თავიდან აიცილოს არასასურველი დაპირისპირება და მაქსიმალურად მოემზადოს. UFC-სთან ურთიერთობაში ეს სულ საშუალებას აძლევს ორივე მხარეს, ტოპურიას და ორგანიზაციას, მომზადებულად შეხვდნენ მომავალ ორთაბრძოლებს. საერთო ჯამში ტოპურია აკეთებს გრძელვადიან სტრატეგიულ არჩევანს. ოჯახის საქმეების მოგვარების პარალელურად ის მაქსიმალურად გამოიყენებს დროს კარიერის განვითარებისთვის. ამ გზით UFC-ს შეუძლია განსაზღვროს დროებითი ტიტულების ლოგიკა, ხოლო მისი დაბრუნება წლის მეორე ნახევარში გახდება მნიშვნელოვანი MMA-ის სამყაროში. ამასთან ტოპურია აცილებს ზედმეტ რისკებს და აძლევს საკუთარ თავს საშუალებას გაერჩიოს ოპტიმალური მომენტი კარიერისა და ფინანსური სარგებლისთვის. მისი მოქმედებები ხაზუსვამს, რომ ის არის არამხოლოდ ნიჭიერი მებრძოლი, არამედ სერიოზული სტრატეგიული მოთამაშე UFC-ში, რომელსაც შეუძლია გრძელვადიანი სარგებელი მიიღოს თავისი გადაწყვეტილებებით. ტოპურიას გრძელვადიანი შესვენება საშუალებას აძლევს არამხოლოდ მომზადდეს მომავალ ბრძოლებზე, არამედ მოახდინოს პოზიციების სტრატეგიული განაწილება UFC-ში.
მისი მიზანია მაქსიმალურად მომზადებული დაბრუნება, რაც უზრუნველყოფს მის ძალებს და შესაძლებლობებს 70 კილოგრამი წონით კატეგორიაში. ამ სტრატეგიული გადაწყვეტილებით ტოპურია აცილებს იმპულსურ მოქმედებებს და ზუსტად გეგმავს, როგორ გამოიყვანოს თავისი კარიერა ყველაზე ხელსაყრელ გზაზე. ამის პარალელურად, UFC შეუძლია გამოიყენოს ეს დრო სხვა ორთაბრძოლების ორგანიზებისთვის, რაც ხელს უწყობს ახალ ორთაბრძოლებში მაყურებლის ინტერესის გაძლიერებას. პედი პიმბლეტი და ჯასტინ გეიჯი უზრუნველყოფენ საინტერესო ბრძოლებს, ხოლო არმან ცარუკიანი იღებს შანსს გამოავლინოს საკუთარი შესაძლებლობები ოქტაგონში. ეს დინამიკა ქმნის წონასწორობას ორგანიზაციაში და საშუალებას აძლევს ტოპურიას დაბრუნების შემდეგ უმაღლეს დონეზე მონაწილეობა მიიღოს. სტრატეგიული შესვენების პერიოდი აძლევს ტოპურიას შესაძლებლობას დაგეგმოს მიწის ქვეშ მომავალი მოქმედებები. მას შეუძლია დრო დახარჯოს არა მხოლოდ ფიზიკური მომზადებისთვის, არამედ კარიერის განვითარების გრძელვადიანი სტრატეგიის შესადგენად. ამ გზით იგი თავიდან აიცილებს არასასურველ დაპირისპირებებს 55 კილოგრამი კატეგორიაში და ადვილად გადავა 70 კილოგრამში, რაც მას საშუალებას მისცემს აირჩიოს მომავალი ბრძოლების ოპტიმალური დრო და პირობები. ტოპურიას მოქმედებები ამ პერიოდში ნათლად აჩვენებს, რომ ის პროფესიონალი მებრძოლია არა მხოლოდ ფიზიკური მონაცემებით, არამედ სტრატეგიული გონებითაც. იგი აძლევს საკუთარ თავს სივრცეს იმისთვის, რომ შეაფასოს ყველა შესაძლო რისკი და შესაძლებლობა. UFC-სთან ურთიერთობაში ეს სხლა უზრუნველყოფს გრძელვადიან სარგებელს ორივე მხარისთვის. ორგანიზაციას შეუძლია დროებით ტიტულების გადანაწილება, ხოლო ტოპურია დაბრუნებისას მაქსიმალურად მომზადებული იყოს. გრძელვადიან პერსპექტივაში ტოპურია გეგმავს, რომ მის დაბრუნებას მოჰყვეს ბრძოლა რეალურ ტიტულზე, რაც მას საშუალებას მისცემს დაამყაროს საკუთარი პოზიცია 70 კილოგრამი კატეგორიაში. ამავე დროს ის აძლევს საკუთარ თავს საშუალებას მოემზადოს როგორც ფიზიკურად, ასევე მენტალურად, რათა მაქსიმალურად ეფექტურად იმოქმედოს ოქტაგონში. ეს სტრატეგიული მიდგომა აძლევს მას კონკურენტების მიმართ უპირატესობას და ზრდის ალბათობას, რომ დაბრუნების შემდეგ შეძლოს გამარჯვება რთულ ორთაბრძოლებში. ამ პერიოდში ტოპურია ასევე ქმნის ჰაერში მიმოფანტულ ხმებს, რაც ზრდის მაყურებლის ინტერესს მის პერსონაჟზე. მას შეუძლია დააკონტროლოს ინფორმაცია, გაანაწილოს დრო, რათა მაქსიმალურად მომზადებული დაბრუნდეს და აირჩიოს ბრძოლების ოპტიმალური თანმიმდევრობა. ეს აძლევს UFC-სა და ტოპურიას სარგებელს ორივეს. ორგანიზაციას შეუძლია შექმნას უფრო მასშტაბური ბრძოლების სერია, ხოლო ტოპურიას მაქსიმალურად ეფექტურად მოემზადოს მომავალი ბრძოლებისთვის. საერთო ჯამში, ტოპურია იყენებს ოჯახური მიზეზებით გამოწვეულ შესვენებას როგორც სტრატეგიულ შესაძლებლობას. ეს დრო საშუალებას აძლევს მას ფოკუსირება მოახდინოს მომავლისთვის, თავიდან აიცილოს ზედმეტ რისკები და უზრუნველყოს წარმატებული დაბრუნება. UFC-სთვის ეს ნიშნავს, რომ შესაძლებელია დროებით ტიტულების განაწილება, ხოლო საბოლოოდ მისი დაბრუნება გახდება მნიშვნელოვანი მოვლენები MMA სამყაროში. ტოპურიას სტრატეგიული ნაბიჯები აჩვენებს, რომ ის არ მოქმედებს იმპულსურად. მისი მიზანი არა მხოლოდ ფიზიკური მომზადებაა, არამედ მენტალური მზადყოფნა მომავალი გამოწვევებისთვის. ეს საშუალებას აძლევს მას აირჩიოს ოპტიმალური მომენტი ბრძოლებისთვის, ფინანსური სარგებლისთვის და კარიერის მაქსიმალური სარგებლიანობისთვის. მისი გადაწყვეტილებები ხას უსვამს, რომ ტოპურია არის არა მხოლოდ ნიჭიელი მებრძოლი, არამედ სერიოზული სტრატეგიული მოთამაშე UFC-ში, რომელსაც აქვს გრძელვადიანი ხედვა და საკუთარი კარიერის მართვის უნარი. გარდა ამისა, ტოპურია ზუსტად განსაზღვრავს, რომ მის დაბრუნებამდე UFC შეუძლია დროებით ტიტულების გადანაწილება. მის შეუძლება ჯასტინ გეიჯი დროებით დაიჭიროს ტიტული, ხოლო ტოპურია დაბრუნებისას ბრძოლას რეალურ ტიტულზე განააგრძებს. ამ გზით ის მაქსიმალურად მომზადებული დაბრუნდება და შეძლებს თავის პოზიციას მაქსიმალურად გაიმყარეს. სრული სტრატეგია აერთიანებს ყველა მნიშვნელოვან ფაქტორს: დროებით შესვენება, მომზადება, ოჯახური საკითხების მოგვარება, დროებით ტიტულების დინამიკა და საბოლოო მიზანი ბრძოლა რეალურ ტიტულზე. ეს სტრატეგია აძლევს ტოპურიას სარგებელს ნატა მხოლოდ ამწიანში ეტაპზე, არამედ მომავლისთვისაც, რაც აშკარად აჩვენებს, რომ ის არის სერიოზული მოთამაშე UFC-ში და შეუძლია გრძელვადიან გამარჯვებების მიღება.